დედაქალაქში ხუდადოვის ტყე-პარკის მოწყობის სამუშაოები დაიწყო. Პროექტის დასრულება რამდენიმე წელში იგეგმება და ჩუღურეთის რაიონს განახლებული რეკრეაციული სივრცე უნდა ჰქონდეს. ტყე-პარკის აღდგენა-განახლების კონცეფციის თანაავტორები არიან სტუდენტები. Პროექტის დასრულების შემდეგ ადგილზე უნდა განთავსდეს სპორტული და დასასვენებელი სივრცეები, ასევე სამუშაოების ღირებულება 4 მილიონ ლარამდეა. პირველი ეტაპის სამუშაოები დაწყებულია, ეს არის ძირითადი ბილიკი, რომელიც კეთდება, გარდა ამისა მოეწყობა ხამის განათება, ტიერანტ პროცესირებული იქნება, დაირგება ახალი ხემცენარეები, ქვედა ზონაში გაჩდება ატრაქციონები პატარებისთვის, სხვადასხვა სათამაშო სივრცეები, საკალათბურთო, საფეხბურთო მოედანი, ჩოგბურთის და პადელის მოედნები, ძალიან დიდი ტერიტორია, რომელსაც ჭირდება სწორად ათვისება, თვითონ შიგნით ტყეში მაქსიმალურად შენარჩუნებული იქნება ის ბუნებრიობა, რაც აქვს. ეს პარკი განეხილება თბილისის გენერალური გეგმითაც. Ну, თითქმის თათბინდის პარკის ტოლი ტერიტორია და გახლავთ უმნიშვნელოვანესი რეკრეაციული სივრცე მარცხენა სანაპიროზე. თბილისს არც აქვს ასე დიდი სივრცე საპარკო. ასეთ პარკებს ქალაქები წლების განმავლობაში ახორციელებენ, ამასაც დაჭირდება ბევრი დრო და წლები, თუმცა ძალიან კარგია, რომ დასაწყისი შედგა და ნენერა განხორციელდა. სტუდენტობის დროს დაიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა და შემდეგ, ანუ იმდენად სერიოზული მასშტაბები და ფორმა მიიღო, რომ გადაუწყვიტეთ შეგვეთავაზებინა თბილისის მერიისთვის, რადგან მნიშვნელოვანი ტერიტორიაა თბილისისთვის რეკრეაციული ზონა. Да, ძალიან გაგვიხარდა, დაინტერესება რომ გამოთქვეს ჩვენს პროექტზე და შემდეგ დაიწყო მუშაობა, რომ განვითარდეს და განხორციელდეს ჩვენი სტუდენტური პროექტი.